გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის პოლიტქალაქი. ნახეთ, რამდენი ხალხია თბილისის ცენტრში, ვაკის პარკში, თუმცა მათი უმრავლესობა, საზოგადოების უმრავლესობა ერთმანეთს შორის დისტანციას ყოველ შემთხვევაში მე ესე ვაკვირდები, ესე ვამჩნევ, ესე ვაფასებ, იცავს. საქართველო არ არის მაინც ყველაზე უფრო დაზარალებული ქვეყანა COVID-19-თან ბრძოლის პროცესში, მაგრამ ჩვენი მასშტაბებისთვის ჩვენ საკმაო ზარალი უკვე მივიღეთ და კიდევ უფრო დიდ ზარალს მივიღებთ ეკონომიკაში, რაც არ უნდა გეგმები, პროექტები, იდეები შემოგთავაზოს საქართველოს ხელისუფლებამ დღევანდელმა, ან სხვა რომ ყოფილიყო ხელისუფალი, მას შემოეთავაზებინა ჩვენთვის. ჩვენ ვართ რეალურად ძალიან დაზარალებული ქვეყანა, ძალიან მძიმე მდგომარეობაში და უამრავი კითხვა დააგროვდა და ჩვენ გვბეზრდება თუ ვიქნებით გულწრფელები, საუბარი სულ მხოლოდ კონკრეტულად COVID-19-ზე. ჩვენ თანმდევი პროცესების განხილვაც გვჭირდება, იმიტომ რომ კვლავ გავიმეორებ, თანმდევი პროცესებიც არის ჩვენი ცხოვრების ნაწილი, მათ შორის ხსენებული ეკონომიკა. ზურაბ ჭიაბერაშვილთან ნაკლებად ვისაუბრებთ ეკონომიკაზე და ვისაუბრებთ საქართველოს წარმატებაზე თუ წარუმატებლობაზე, საქართველოს სტრატეგიაზე, ტაქტიკაზე, ვისაუბრებთ შვედურ მოდელზე, ვისაუბრებთ იმ აქტუალურ თემებზე, რომლებიც ახლა არის საინტერესო აქტუალური პასუხგასაცემი თქვენთვის. და ვისაუბრებთ არა პროფესიულ ჭრილში მაინც და მაინც, არამედ ვისაუბრებთ ისე, როგორც საუბრობთ ხოლმე, როგორც წესი თქვათ სამზარეულოებში. ეკონომიკაც დასაკვირველი არ გამოგრჩება. ვაკის პარკი, თბილისი, საქართველო 2020 წლის მაისის დასაწყისი და კვლავ თემა COVID-19. ზურაბ ჭიაბერაშვილი, პოლიტქალაქის სტუმარი. ვიწყებთ საუბარს ზურაბ ჭიაბერაშვილთან, ევროპული საქართველოს ერთ-ერთ ლიდერთან, ჯანდაცვის ყოფილ მინისტრთან. ეხლა ესე უნდა დავიხიო, უკან და ესე უნდა მოგესალმოთ. გამარჯობა. მოგესალმებით. ისიც რა მჭირს, რადგან ზურაბ, აღარ მინდა დავიღალე COVID-19-ზე ამდენი საუბრით. ეს ჩემი ბუნებრივი მდგომარეობაა, იმიტომ რომ ბოლოს 3 თვეა არასრული საუბრობ COVID-19, თქვენც და არა მხოლოდ თქვენ, სხვადასხვა სპიკერები ველაპარაკებით. პირბადე გაიკეთე, პირბადე არ გაიკეთო. მანქანაში გინდა, მანქანაში არ გინდა. 2 მეტრა ცოტა, 2 მეტრა ნახევარზე დადექი. მეტრა ნახევარიც გეყოფა. დავიღალე. ბუნებრივი მდგომარეობაა ჩემი. აბსოლუტურად. ყველანი დავიღალეთ. უბრალოდ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ვირუსი სწორედ მაშინ იმარჯვებს, როდესაც ჩვენ გვღლის, პირველ რიგში ფსიქოლოგიურად გვღლის. და აქვეითებს ჩვენს უნარს დავიცვათ ყველა ის წესი და რეკომენდაცია, რაც ვირუსის გავრცელების შენელებას სჭირდება. შეგნებულად ვამბობ სიტყვა შენელებას და ამას მე ვილაპარაკებ. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ყველას ყელში გვაქვს გამოსული თვითონ ვირუსზეც ლაპარაკიც და მე ალბათ დარწმუნებული ვარ, ბევრ ადამიანს უბრალოდ იმათი ჩემი ჩათვლის დანახვაც აღარ უნდა ეკრანზე, ვინც ამ პრობლემაზე ლაპარაკობს. მაგრამ კარგად უნდა გვესმოდეს, მაგრამ მოგვიწევს თქვენი დანახვა. მაგრამ პრობლემა მე სულ გავქრები, არ არის პრობლემა. ოღონდ ამით თვითონ ვირუსის პრობლემა არ გაქრება. ამიტომ რაციონალურ აზროვნებაში, წესების დაცვაში, კარგად დათვლაში, რა და როგორ არის გამოსავალი და თუ არ გვექნება საჯარო დისკუსია, ვერ ვიპოვეთ დისკუსიის ნაწილია, გეთახმებით. რა საშავებენ აი ეს ახალგაზრდები, რომლებიც ვაკის პარკში ვართ ახლა, კალათბურთის მოედანზე არის შვილებთან ერთად, ან გოგონა, რომელიც წრეებს ურტყავდა ახლა ვაკის პარკს, ან ბევრი მოქალაქე, რომელიც ახლა ამ რეკრეაციულ ზონაშია, ისინი რეკომენდაციებს ითვალისწინებენ, არ ითვალისწინებენ, ანუ ისინი ამაში ცდებიან. მე რასაც ახლა უყურებთ, რაც შემოვედით, მაგალითად ვაკის პარკში, ვერაფერს ხედავ ისეც, რაც არის პრობლემა. ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ერთი რამ, რომ ეს მდგომარეობა, რაშიც ახლა ვართ, არ არის 1 და 2 თვის მდგომარეობა, მით უმეტეს სანამ ვაქცინა ჯერ არ არსებობს და შესაბამისად ის აუცილებელი პირობები, რაც არის ერთმანეთთან დისტანცირება ფიზიკური,
ასევე ხშირი ხელების დაბანა. ისე კალათბურთს რო თამაშობენ, თავარი არის რომ ეს ხელი სახელზე არ მიიდონ მერე. თორე თუ თამაშს მეორეს ინსტინქტია, დამეთახმეთ ხო? ხო, ეს ბევრჯერ ახლა მაინც და მაინც არ შევეხები საკუთარ სახეს, მაგრამ ყველამ დავიწყეთ ამის კონტროლი, რომ როცა ხელი არა გვაქვს დაბანილი და ხშირად უნდა დავიბანოთ 20 წუთში ერთხელ, 9 საათში ერთხელ, შეიძლება უცბად სახეზე მოვიყიდოთ. ნენელა ვსწავლობთ ჩვენს ამის კონტროლს. მაგრამ მეორეს მხრივ თქვენ შესაძლოა ყველაზე ნაკლებად ან არა, მაგრამ სპიკერები გამოდიან. გამარჯობათ, მოგესალმებით. ხატია როგორა? ხატია როგორ ახარ? ჩაწერა მიმდინარეობს და იქნებით თქვენ. მეორეს მხრივ სამთავრობო სპიკერები უმეტეს შემთხვევაში გამოდიან და ზაფარავენ საზოგადოებას. იტალია გამეორდება, იცოდეთ თუ ეხლა თქვენ არ იქნებით. მე მაინც და მაინც ბატონ იმნაძეს კი არ ვაკრიტიკებ, მაგრამ დრამატიზება ხო არ ხდება ხშირად, ვიარო თან რაღაცა ამ პროცესებისა, ამ მოვლენებისა, ისედაც ძიმებით არებისა. ჩვენ სადღაც ოქროს შუალედი უნდა დავიკავოთ. არ არის სწორი ერთის მხრივ ის რომ ჩვენ ვიძახოთ რომ ეხლა დაბალი რიცხვები გვაქვს და ჩვენთან ყველაფერი იდეალურად არის. ყველას გვიხარია ეს დაბალი რიცხვები რო გვაქვს, მაგრამ ეს კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ არის ჩვენი სხვა მხარის დაზიანების ხარჯზე, მე გულისხმობ ჩვენს შემოსავალს და კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ვირუსიც კლავს და სიღარიბეც კლავს. ოღონდ ვირუსის გამოწვეულ გარდაცვალებას ვხედავთ ყისიერად და ვზომავთ სიკვდილიანობის მაჩვენებლით. სიღარიბისას შეიძლება ეს დროში გაწელილი იყოს და ვერ დავინახოთ, მაგრამ სიღარიბეს შეიძლება უფრო მეტი მსხვერპლი მოყოს. ამიტომ ერთის მხრივ არც თავის დამშვიდება ვარგა, მაგრამ მეორეს მხრივ არც პანიკა არ ვარგა. ოქროს შუალედი ჩემი აზრით არის, როდესაც ვიცით, რასაც წეხან ვაუბრეთ. როდესაც ვიცით, რომ ეს პრობლემა ჩვენთან არის, ეს პრობლემა იქნება ჩვენთან კარგახნის განმავლობაში და ჩვენ ერთის მხრივ ინდივიდუალურად გვჭირდება სათანადოდ მოქცევა ყველას, რომ პრობლემა რაც შეიძლება შევამსუბუქოთ ჩვენთვის და მეორეს მხრივ კოლექტიურად გვჭირდება ძალიან კარგი განსჯა, როგორც ეპიდემიოლოგებთან, ისე ნებისმიერ სხვა სფეროს წარმომადგენლებთან გვჭირდება კარგი განსჯა, რომ ის ზიანი, რაც ახლა გვადგება ეკონომიკას არა მარტო ეკონომიკას, არამედ ჯანმრთელობის კუთხითაც ეს ზიანი ორივე მიმართულებით იყოს, რაც შეიძლება. სულ რამდენად ახართ იმ თეორიის მომხრე, რომელიც ესე ალაგ-ალაგ ხანდახან გამოჩნდება ხოლმე მათ შორის ჩვენ სივრცეშიც და მე მინაულდება, მე ისევ გამოჩნდება იფეთქებს და ასე შემდეგ, რომ ადამიანები, ვინც მსოფლიო მასშტაბით დაიღუპა COVID-19 ვირუსის გამო, ეს ადამიანები ცოტა ცუდად ჟღერს, მაგრამ მაინც გარდაიცვლებოდნენ სხვადასხვა თანდევი დაავადებებისგან. კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის ეს, იმიტომ რომ ყოველი დღე, როდესაც ნებისმიერი ადამიანი ცხოვრობს, საერთო სტატისტიკაში არ შეცვლის უკაცრავად გაწყვეტილებთ. აი იტალიაში დაიღუპა ამდენი ადამიანი, ეს ადამიანები 2 თვის, 3 თვის, 2 კვირის, 6 თვის თავზე მაინც იქნებოდა დასაპირებელი. დავიწყოთ იქიდან, რომ ყოველი ადამიანისათვის დამატებითი დღე, დამატებითი 2 კვირა ან 2 თვე. რა თქმა უნდა. ზვირფასია. მოდი ამოვიდეთ აქედან. ის რომ ადამიანს ჰქონდა ძიმე ქრონიკული დაავადება და ეხლა მისი იმუნური სისტემის სისუსტის გამო კოვიდი მოერია, ეს ინდივიდუალურად იმ ადამიანისთვის, იმ ოჯახისთვის პრაქტიკულად არის ძალიან დიდი ტრაგედია და შესაბამისად თავის დამშვიდება რომ სტატისტიკურად ეხლა მაინც რაღაცაზე გავალთ, რა თქმა უნდა, ემოციურად ეს ჩემში დიდ სტრესს იწვევს და ამიტომაც არა მარტო ჩვენ თავს უნდა გავუფრთხილდეთ, არამედ პირველ რიგში დავიცვათ წესები, იმიტომ რომ გარშემო მყოფებს გავუფრთხილდეთ. მეორეს მხრივ, როდესაც უკვე გულიდან გონებაზე გადავდივართ, ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ რაც არ უნდა გავუფრთხილდეთ, ჩვენ საბოლოო ჯამში ყველა ქვეყანა, ყველა საზოგადოება თუ რაღაც დიდი კატასტროფა არ მოხდა, გავა ინფიცირების და სიკვდილიანობის დაახლოებით მეტნაკლებად ერთნაირ მაჩვენებელზე. მაგალითად, დღეს მარტეთ ბოდიშს ვიხდიდი. დღეს მაგალითად აფრიკის ბევრ ქვეყანას აქვს ჩვენზე ნაკლები
რაოდენობა ინფიცირებულების ჩვენ გვაქვს ცოტა, ვიღაცა ჩვენზე მეტი და სადღაც არის ძალიან მაღალი. გამოვლენილ ინფიცირებულთა ეს დადასტურებულ ინფიცირებულთა. მაგრამ საბოლოო ჯამში მეტნაკლებად ერთნაირი შედეგი ექნება ვირუს ყველგან, იტალიაშიც და მოზამბიკშიც, ან ვიეტნამში, ან ვენესუელაში. საქართველოში და იტალიაში? მათ შორის შეიძლება ოღონდ განსხვავებებით არა, განსხვავებას მოგცემს შემდეგი. განსხვავებას მოგცემს აი ესეთი ოღონდ სტატისტიკურად არც თუ დიდ განსხვავებას მოგცემს ისეთი მაჩვენებლები, როგორიც არის მაგალითად ასაკოვანი 70 წელს ზემოთ ყოფი მოსახლეობის რაოდენობა საერთო მოსახლეობაში. მაგალითად თუ იტალიაში ეს არის 17 თუ 19% და ჩვენთან არის ეს თქვა 10%, შესაძლოა ორჯერ ნაკლები იქნება ამ კუთხით. მაგრამ თუ ერთი და იგივე ვთქვათ ასაკიანი ადამიანები ავიღოთ ნებისმიერი ქვეყანა, არ ვიცი. პორტუგალი. მე რო გითხრათ, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ვეყრდნობი ძალიან ცნობილ შვედ ეპიდემიოლოგს გისეკეს, რომელმაც მკვეთრად გააკრიტიკა ბრიტანეთში Imperial College-ის მიერ გამოქვეყნებული ცნობილი შრომა, რომლის მერეც ბორის ჯონსონმა პოლიტიკა შეცვალა, აი გისეკი ამბობს, რომ შევადაროთ ერთმანეთს სკანდინავიის ქვეყნები. დღეს შვედეთს სიკვდილიანობა უფრო მეტი აქვს ვიდრე დანიას. კი. იმის გამო, რომ ორ სკანდინავიურ ქვეყანაზე ვსაუბრობ. ხო, ერთნაირ საზოგადოებაზე, ერთი არის 10 მილიონიანი შვედეთი და მეორე არის 5 მილიონიანი დანია. ოღონდ გისეკი ამბობს ასეთ რამეს, რომ დანიამ უბრალოდ დროში გაწელა იგივე რაოდენობის ინფექცირება და იგივე რაოდენობის სიკვდილიანობა. ოღონდ თუ 2 წელი გავა და 2 წლის მერე ზურა, ეს იმ შემთხვევაშია, ეს რაც შენ მეუბნები, თუ წამალი არც ერთ შემთხვევაში არ იქნება გამოგონილი. და თუ იქნება გამოგონილი ეს წამალი, ეს ოხერი და ტიალი აი ყვა დავაგდე, ხო? ამ შემთხვევაში შვედური მოდელი, რომელიც ეხლა ძალიან მძიმეა დანიურთან შედარებით, შეიძლება სულაც დაინგრეს მისი წარმატებულობის შესახებ. უდაოდ, ოღონდ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ. არის ლოგიკა ირაკლი, რასაც შეგიძლია ყვა აიღო. ოღონდ იგივე ქვას არ მოკიდებ ხელს, იმიტომ რომ ვირუსის გადაცემა პოტენციურად არ მოხდეს. ოღონდ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ, რომ მაგალითად შესაძლებელია ეს ახალი კორონავირუსი აღმოჩნდეს გრიპის სხვა ჯგუფია, მაგრამ გრიპის გავს იმ გაგებით, რომ გრიპის ვაქცინაც არსებობს, ოღონდ ის არ იძლევა აბსოლუტურ ის არ იწევს 60%-ია დაახლოებით მისი ეფექტურობის ხარისხი, ხო? შეიძლება ჩვენ ამ შემთხვევაში გქონდეს ვაქცინა, ძალიან გვინდა ყველას რომ გქონდეს და მაგრამ აღმოჩნდეს რომ კორონაც ახალი კორონავირუსიც გარკვეულწილად მაინც დარჩეს და სრულად არ გაქვს. თუმცა ჩაქრეს მისი ძვინვარება. რა თქმა უნდა. ამიტომ საბოლოო ჯამში ჩვენ არ ვიცით, ოღონდ იმ პირობებშიც, როდესაც ჩვენ არ ვიცით საბოლოო ჯამში იმუნიტეტი გვიმუშავდება თუ არა, ანუ ატისხეულები მუშავდება თუ არა საკმარისი რაოდენობით და ის რჩება თუ არა დიდი ხნის განმავლობაში, ვთქვათ, ჩვენს სისხლში. და ნებისმიერი ასეთი რამ, ეს ჰიპოთეზა, თუ მით უმეტეს იმუნიტეტი არ არის, ან თუ მით უმეტეს ასეთ შემთხვევაში ვაქცინა შეიძლება ვაქცინას ტყუილად ველოდებით, მით უმეტეს მაშინ შეიძლება კითხვა დაისვას ირაკლი და დავაბრუნებ კითხვას. მაშინ ასეთ მდგომარეობაში დავრჩებით, მუდმივად, მაშინ კიდე უფრო გამართლებული ხო არ გამოდის შვედური მოდელი, რომ ჩვენ თუ ვაქცინა არ არის. თუ ვაქცინა არ არის, შვედური მოდელია ბუნებრივია გამართლებული. თუ არასოდეს ვაქცინა არ არის. თუ პოპულაციური ეგრეთ წოდებული ჯოგური იმუნიტეტი არ მუშავდება. პოპულაციური იმუნიტეტი უფრო სწორი ტერმინია ალბათ. ხო, პოპულაციური იმუნიტეტი არ მუშავდება, მაშინაც კი. ანუ შვედებს ერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი დეტალი აქვს. მათ ძალიან სწრაფად და ამის გამო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამაც წარმოადგენლობად შეაქო, მათ ძალიან სწრაფად გაზარდეს ჯანდაცვის სისტემის რესურსი. საწოლების რაოდენობა, სასუნთქი აპარატები, მედპერსონალი, ეკიპირება, დაცვა,
ნაკადების მართვა, ანუ მათ აჩვენეს სისტემის საოცარი კაფე, რესტორანი, სასტუმრო და ასე შემდეგ ესენი დატოვეს. არა, ეს თლადეგრი არ არის. თლადესი არ არის. ანუ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობ შვედეთზე, არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ იქ ცხოვრება ჩვეულებრივ გაგრძელდა. არა, განსხვავება შვედეთსა და დანარჩენ სამყაროს შორის ერთადერთია, რომ გაზომოს, მაგალითად Google ხო ზომავს, რამდენად შევამცირეთ ფიზიკური კონტაქტი, ხო? შეიძლება აღმოჩნდეს, რომ შვედეთს ჩვენზე უკეთესი, ჩვენზე მეტი აქვს. რატო? იმიტომ რომ მთავრობამ უბრალოდ კანონით კი არ დაავალდებულა ისინი. არამედ თქვა, რომ მე ჩემი მოქალაქეები იმდენად შეგნებული მგონია, რომ ვუთხარ. გონია კი არა აღმოჩნდნენ ზურა. აღმოჩნდნენ. რომ შეგნებული აღმოჩნდნენ. რომ ისინი ისედაც გააკეთებენ. ანუ შვედური მოდელის განსხვავება იმაში კი არ არის ის გახსნა, ის დაკეტა, მეწილა. თავარი არის რომ საბოლოო ჯამში შვედებმა გვითხრეს რომ ყველას მოგიწევთ ამ კარჩაკეტილობას დიდხანს ვერ გაუძლებთ, ვერც ეკონომიურად, ვერც ფსიქოლოგიურად, ყველას მოგიწევთ გამოსვლა. ამიტომ ჩვენ თქვენზე ადრე მივეჩვიეთ ამას, ოღონდ მივეჩვიეთ ჩვენი შეგნებით, რომ მაგალითად არ გქონდეს 50 კაცზე მეტი შეკრება, რაც ჩვენთანაც უკვე კანონით არის აღძარული. მაგალითად ღიად კაფეებში და ბარებში ღია სივრცეებში დავჯდეთ. დაბრძანდით. აგერ აი ღია სივრცეში. ჩვენთანაც იხსნება. ოღონდ დისტანცია უნდა იქნას დაცული და ასე შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა რომ საბოლოო ჯამში ხო ელემენტარულად და ეს ჯოგური არა ზოგიერთი კოლექტიური იმუნიტეტი მათ ანუ შეწინააღმდეგების უნარი მედეგობა მათ აღმოაჩნდა საზოგადოებრივი ორგანიზება მათ აღმოაჩნდა ტესტებზე მინდა ზურა გითხო თქვენ მუდმივად ეჩხუბებოდით მთავრობას აკრიტიკებდით რომ ჩაატარე ტესტები ჩაატარე მეტი და მეტი ტესტი გვიდა მეორე მხრივ ჩაატარებს ტესტებს აღმოაჩენს რომ საზოგადოებაში ვაკის პარკში არის ბევრი ინფიცირებული ჯანდაცვის სისტემა არ არის მზად მიიღოს ბევრი ინფიცირებული ანუ ნაკადებს ვერ მართავს და ბრახ და ჩამოიქცევა ლოგიკურია არა რატო არ არის ლოგიკა ამაში პირველი გამოვავლენთ თუ არა მაინც არიან ინფექცია არსად არ მიდის მადლობა ღმერთს ჩვენთან როგორც ჩანს მიმდინარეობს უფრო მეტად მსუბუქად რომლის ახსნა მე პირადად არა მაქვს და არა ვარ სპეციალისტი და ამას თავის დროზე ალბათ სპეციალისტები იტყვიან მიმდინარეობს უფრო მსუბუქად მე ვარაუდობ რომ გავრცელებაც ჩვენთან დაბალია ანუ მე არ ვარაუდობ რომ მიუხედავად იმისა რომ ტესტები ცოტა რაოდენობით არის ჩვენთან ჩატარებული დაახლოებით ამან ძალიან დამახინჯებული სურათი მოგვცა არა მე ამას არ ვარაუდობ რა თქმა უნდა გვაკლია გამოვლენა მაგრამ მე ვარაუდობ რომ ჩვენთან მაინც დაბალი გავრცელება იმიტომ რომ დაბალი გავრცელება საიდან ვარაუდობ რომ ჩვენთან რომ უფრო მეტი იყოს გავრცელება ძიმე შემთხვევები უფრო მეტი გვექნება მაგრამ რატომ არის პასუხი არა გვაქვს არა დაბალი გავრცელება აზერბაიჯანში კავკასიის რეგიონზე ვლაპარაკობ აზერბაიჯანი დაახლოებით ერთნაირად მიდიან ისინი რატოა მეტი და ჩვენთან მოდი ესე ვთქვათ პირველი მეტი ტესტირებაა გაკეთებულიო შეგიძლია მითხრა იქაც და იქაც არა მე ვთვლი რომ დიდი სხვაობა 600-სა და 1600-ს შორის თუ დიდი მასშტაბით შევხედავთ არ არის ანუ კავკასიის სამივე ქვეყანა განსხვავებულია იმისგან რაც ხდება თურქეთში რაც მოხდა ირანში ან რაც ხდება რუსეთში და ამის ახსნა რა არის ჩემთვის ჯერჯერობით ძნელი ასახსნელია, თორე ჩვენ სამივე ქვეყანა მიუხედავად სახესხვაობისა დაახლოებით ერთნაირად მაგრამ ლეტალური შემთხვევებით მაინც ისინი ჯერადობით რო ვილაპარაკოთ მეტნიარია ჩვენზე სამჯერ მეტი აქვს დაახლოებით სომხეთს და აზერბაიჯანს ან 4ჯერ მეტი რა თქმა უნდა მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენთან სამივე ქვეყანაში დაახლოებით სოფლიო მასშტაბებით თუ შევხედავთ დაახლოებით ერთნაირი ეპიცურათია ხო ამიტომ ტესტირება რატო არ მომეწონა ის ლოგიკა რაც აგეთ ირაკლი იმიტომ რომ ტესტირება ჩვენ გვჭირდება
არა იმისათვის, რომ ადამიანები მაინდა-მაინც საავადმყოფოში დავაწვინოთ. მითხარით, აბა. არამედ ეს წირება გვჭირდება ჩვენი იმისათვის, რომ გქონდეს სრულფასოვანი სურათი და ვმართოთ ეპიდემია და არა ეპიდემია გვმართოს ჩვენ. ეს კითხვა შეგდებოდათ მივეცი, მათ შორის მოქალაქეების ნაწილი გავუშვათ სახლში და ვუთხრათ, ასაკვირველი ექიმების მეთვალყურეობით, რომ იმ კურნალეთ სახლში, იმიტომ თქვენ არ ახართ მძიმე პაციენტი. რა თქმა უნდა, ანუ საბოლოო ჯამში ჩვენთან თუ ავიღებთ დღეს უკვე არის 586-ია მე მგონი დღევანდელი მონაცემებით, ხო? 586 პაციენტი აქედან კრიტიკული ყავდა დაახლოებით 20. ანუ ის ვისაც ინტუბაცია დაჭირდა და შესაბამისად ეს ცხადადავლეს იმას, რომ მეტწილად საავადმყოფოში მსუბუქსიმპტომიანი პაციენტები ყავდა და ყავდა. შემთხვევაში მათი სახლში გაშვება. ეხლა მე ამ ნაწილში მთავრობის მიდგომას არ გავაკრიტიკებ. სანამ ადგილები გვაქვს იყოს და რა აგიხსნით რატო? ძვირი ჯრება ზურა მეორე მხრივ. მაგრამ მოდით სხვა მხრიდან შეგახედებთ ირაკლი. ჩვენთან ოჯახის სტრუქტურა სხვა არის და სხვა არის ოჯახის სტრუქტურა ევროპულ ქვეყანაში, სადაც უფრო დაშლილ ოჯახებად ცხოვრობენ. ჩვენ რო ეს ინფიცირებულები გავუშვათ ოჯახში, სადაც თვითიზოლაციის პირობები ნაკლებია და ყველა ოჯახში მინიმუმ ერთი ასაკოვანი ან რისკ ჯგუფის პაციენტია, უფრო მეტი პრობლემა გაგვიჩნდება. ამიტომ თუ გადატვირთული არ არის ჯანდაცვის სისტემა. ზე გადატვირთული თუ არ არის? არ არის. ხო, ამ პირობებში, როდესაც ლაპარაკი არის 600 პაციენტზე, მე აქ რომ ვიღაცები რატო არ გაუშვეს სახლში, აქ მთავრობას ამ ნაწილში არ გავაკრიტიკებ. თუ დაგვიდგება ეგეთი კრიტიკული მომენტი, მე მოგვიწევს COVID-19-თან მიკავშირებული თემა არის, იმიტომ რომ COVID-19-მა განაპირობა ის, რასაც ახლა ვიტყვი. მთავრობამ თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში მიიღო ამგვარი გადაწყვეტილება. 13,000-ზე ნაკლები კონტინგენტი თუ არის რეგისტრირებული, ამა თუ იმ პოლიკლინიკაში ან ამბულატორიაში, ეს ამ კლინიკებს, ამ პოლიკლინიკებს შეუწყდებათ დაფინანსება. ამ ხრივ ხომ მაინც გააკრიტიკებთ მთავრობას, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ბათუმის რომელიღაც რაიონში, სადაც არის 12,868 რეგისტრირებული მოქალაქე, მან პატარა ნიუანსია. როდესაც ეს დადგენილება მიიღო მთავრობამ ჯანდაცვის სამინისტროს შეთავაზებით, შუალედური გადაწყვეტილებაც დაიტოვეს თავისთვის, რომ და სრულად შეუწყვიტონ, ვისაც 7,000-ზე ნაკლები აქვს კონტინგენტი და 7-დან 13-მდე დაიტოვონ, ასე ვთქვათ, ლავირების საშუალება. თუ ხმაური ატყდებოდა და მე ავტეხე ხმაური გუშინ, თუ ხმაური ატყდებოდა, მაშინ 7,000-ზე ზემოთ ვინც არის, იმათ ცოტა ხან კიდე გაუხანგრძლივდება დაფინანსება. თუ არა ატყდებოდა ხმაური, მაშინ 13,000-ზე გადაჭრიდნენ. ანუ თვითონვე დაიტოვეს ლავირების საშუალება, ვაიდა ხმაური ატყდეს. და მე ზუსტად ხმაური ავტეხე, არა იმიტომ რომ მაინდა-მაინც მთავრობა გავაკრიტიკოთ, არამედ იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ამ კრიზისის პირობებში ოჯახის ექიმების როლი არის გადამწყვეტი, ამბულატორიების და პოლიკლინიკების როლი არის გადამწყვეტი და ეხლა ამგვარი გადაწყვეტილებები ჯერ ისედაც პრინციპულად მიმაჩნია მიუღებლად, მაგრამ იმას თავი დავანებოთ. ეხლა ამის დრო არ არის, როცა ყველა ექიმის და ექთნის შრომა და გამოცდილება და ცოდნა არის საკვანძოდ აუცილებელი. მით უმეტეს ყველა ექიმის შრომა, გამოცდილება, ცოდნა. მე რამდენიმე გვარს გეტყვით, თქვენ შეგიძლიათ შეავსოთ. ბერიშვილი, გეგელაშვილი, გურული, კიდე შეგიძლიათ შეავსოთ. ესენი არიან პირები, რომლებიც ეთნიკურად ქართველები, ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც მუშაობენ ევროპის და შეერთებული შტატების წამყვან კლინიკებში. ეხლა კრიტიკული კითხვა მაქვს თქვენთან. ევროპულ საქართველოს არც ერთხელ, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ უთქვამს შემდეგი რამე, რაც ყოველ შემთხვევაში ვიცი, როგორც მახსოვს, რომ გადაივლის, მაგრამ ამგვარი ბიოლოგიური პრობლემები, ამგვარი პრობლემები შეიძლება მომავალშიც გქონდეს. აი ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში. გელაშვილს, გურულს, გეგელაშვილს, ხმებს და ხმებს შეგიძლიათ შეავსოთ, ჩვენ ჩავაყენებთ ამ ქვეყნის სამსახურში. რატომ არ გითქვამთ?
შევქმნით კონსილიუმებს, ჩამოვიყვანთ გადაუხდით მეთანხას, დავასაქმებთ რაღაც გავასაქმებთ რაც ვიცით ხო, მივცემთ რაღაც კლინიკებს და ასე შემდეგ. კრიტიკაც მიიღეთ. ეს ადამიანები არიან არ ვიღებ მაგ კრიტიკას. რატო? გითქვამთ? არა თუ გითქვამს. გაგვიკეთებია. თქვენი ბიბლიოგრაფი რო არა ვარ მომიტევეთ, ხო? გაგვიკეთებია. ანუ მე კი არა. 2010 წელს სანდრო ურუშაძის ministrობის დროს შეიქმნა სპეციალური ასოციაცია, რომლის პრეზიდენტი არის ზურაბ გურული, რომელიც გულისხმობდა საქართველოს ფარგლებს გარეთ უკლებლივ ასეთი საექიმო პოტენციალის მოკრებას. მომავალში გააკეთებთ თუ არა ამას გეკითხებით? კიდევ ერთხელ სანდრო ურუშაძემ რა გააკეთა ამ 10 წლის წინ, ან ჭიაბერაშვილმა ამ რამდენი წლის წინ იყავით მინისტრი? 8 წლის წინ. 8 წლის წინ. ხო, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ მომავალში, ანუ მოდით ესე ვთქვათ, პირველი ეს ასოციაცია ფორმალურად არსებობს. ფორმალიზმის გარეშეც ძალიან დიდი მადლობა მათ, რომ ისინი თავიანთ ქვეყნებში ებრძვიან COVID-19-ს, ათენებენ და აღამებენ საავადმყოფოებში და ამავდროულად, ვიდრე დაიძინებენ, ან რო გაიღვიძებენ, წავლენ სამსახურში, მთელი მათი გონება, შრომა და ლაპარაკი არის აქეთ. რომ გამოცდილება გაუზიარონ და რა თქმა უნდა მადლობა ჩვენს მედპერსონალს აქ და მე მინდა დავარწმუნო ყველას მადლობა რომ ყველა ღირსეული და გამოცდილი მედპერსონალი აქ და ძალიან ბევრია ასეთი დამოუკიდებლად იმისა ამორჩეველია ყოველდღიურ კონტაქტში არის ირაკლი ყოველდღიურ კონტაქტში თავის ქართველ კოლეგებთან უცხოეთში ისინი ყოველდღიურად ცვლიან აი მაგალითად მე მინდა გითხრათ რომ მაგალითად ვახტანგ კალოიანი ყოველდღიურად ელაპარაკება თამარ ჟამურაშვილს გერმანიაში არაჩვეულებრივ სპეციალისტს ყავს აქ თვითონ გერმანიაში მრავალი წელია გატარებული ყოველდღიურად კონტაქტობენ ამით მხოლოდ ივსება ის ცოდნა რაც არსებობს ყველგან არის რაც შეეხება პოლიტიკურ კრიტიკას ირაკლი ვიღებთ ამას მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა მაგალითად ჩვენ კი არ გვითქვამს მარტო, არამედ ეს ასოციაცია იმის გამო რომ ჩავთვალოთ ასე უნდა იყოს და კიდე რა გავაკეთეთ ირაკლი, აი შეიძლება ტექნიკურ დეტალად მოგეჩვენოს. ჩვენ ავდექით და ვთქვით რომ ვისაც აღებული აქვს ამერიკასა და ევროკავშირში და OECD-ის ქვეყნებში ექიმის სერტიფიკატი, ჩვენ ავტომატურად გადავეცით ექიმის სერტიფიკატი ქვეყანაში, მათ პრაქტიკა შეუძლიათ აქ გამოცდების გავლის გარეშე და მე მაქვს რამდენიმე ათეული ასეთი ექიმისთვის მე თვითონ ჩემი ხელით გადაცემული სერტიფიკატი. ანუ ეს მიდგომა რა თქმა უნდა იყოს. მე არც წარმომიდგენია რომ ამას ჭირდება პოლიტიკური განაცხადი. მე აბსოლუტურად გეთანხმებით ამ მთავრობამ, მომავალმა მთავრობამ, იმის მომავალმა მთავრობამ უკლებლივ ყველა პოტენციალი, ცოდნა და გამოცდილება უნდა გამოიყენოს მეთქი შევავსებ სურას ნათქვამს. ეხლა ეკონომიკაზე ორი სიტყვით იმ დრო ჩვენი გადაცემა პრინციპში დრო იწურება. ბიუჯეტის ცვლილების შემოაქვს მთავრობას. ამ ბოლო ხანებში თქვენ მაგალითად საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებასაც არ დაუჭიეთ მხარი. ახლა ბიუჯეტის ცვლილებს დაუჭერთ თუ არა მხარს, იმიტომ რომ ეს ცვლილები იქნება, მაგრამ იმ დაშვებით დაუჭერთ თუ არა მხარს, აუცილებლად თუ მთავრობა კამრებს თავად როგორც უყვართ ხოლმე თქმა, ყველა მთავრობას უყვარს ეგ რა ბაგის პასუხია, შემოიჭერს. საგანგებო მდგომარეობის ჩვენ საგანგებო მდგომარეობას ხარი არ დაუჭირეთ იმის გამო რომ მას თან ახლდა ნაბიჯების დასაბუთება და კონკრეტული გეგმა. თორე ჩვენ თავისთავად იმას რომ გარკვეული ღონისძიებები აუცილებელია, ამას არ უარყოფთ. იგივე არის ბიუჯეტზე. მე მზადა ვარ ბიუჯეტს დაუჭირო მხარი თუ დავინახავ შემდეგს, რომ დახმარება არის რეალური და არა უბრალოდ რიცხვების რახარუხი, თუ კი თავრობა ვიდრე ვალს აიღებს და დააკისრებს ამას მომავალ თაობებს პირველ რიგში კარგად გაწურავს ამ ბიუჯეტს, მაშინ დატოვებს აუცილებელ ხარჯებს და დანარჩენ თანხას მიმართავს ზუსტად ამ კრიზისის დასაძლევად და მხოლოდ ამის შემდეგ წავა ვალების ასაღებად. ამ შემთხვევაში მე დავუჭერ ხარს ბიუჯეტის ცვლილებებს. ოღონდ თუ მთავრობა იტყვის რომ ბიუჯეტი ახლა მარტო 300 მილიონით უნდა შევამცირო და დანარჩენი წავიდე და უზარმაზარი თანხა უბრალოდ ვისესხო და მე ისე უყაირო საკითხებში უნდა მე მაინც გახმარებას ვეძახი ბევრი უფრო სწორად, მაგრამ მაინც მეტწილად სოციალურ პაკეტებში დავხარჯო, მე არ ვეთანხმები ეგ რა მაგის პასუხი. არა, მე ვეთანხმები. დღეს არის
არაორდინალური კრიზისი. მე უფრო რადიკალური ოპოზიცია. კი, არა, როდესაც ეხლა ბევრ ოჯახს უბრალოდ გადარჩენის პრობლემა უდგას. ჩვენ ეხლა ირაკლი რო არ ეთანხმებით, სწორად გამიგეთ. ჩვენ ეხლა ისეთ სოციუმში ვართ ვაკის პარკში, ისეთი შემოსავლების მქონე ხალხის გარემოცვაში, რომ თქვენ შეიძლება ვერ გრძნობდეთ ბევრი ოჯახისთვის შიმშილის საშიშროებას, მაგრამ დამიჯერეთ ვაკის პარკის მიღმა ამ ჩვენ მე დავებით იმაში რომ მე ვაკეს არ გავწდენილ ვარ ეხლა ძალიან გთხოვთ მაინც და მაინც არ გადავებით მაგას როგორ არა მე დავებით ნახეთ ბოლო კითხვა როგორ ჩამოვაყალიბე არჩევნები გაქრა რა დროს არჩევნებია არა გაქრა არჩევნები არა არ გამქრალა როგორ არ გამქრალა ყოველ შემთხვევაში იმ წესით გაქრა ეფექტიანი მთავრობის საჭიროება როგორც არასდროს ისე არის κρიზისის დროს საჭირო არჩევნებზე მითხარით და შესაბამისად არჩევნებმა უნდა მოხდეს წესი ზურაბ იმ წესით მაჟორიტარული პროპორციული შენარჩუნებულია 30-100 ვერ ესწრება კონსტიტუციური ცვლილებები ესწრება მაისი დადგა არის ასე ვთქვათ მოდი ესე ვთქვათ ეხლა ჩემ თავზე მეცინება რომ ქართულ ოცნებას და ივანიშვილზე ვთქვათ ჯენტლმენური შეთანხმება თქო მაგრამ ჩემ თავზე მეცინება მაგრამ არსებობს შეთანხმება რომ მას შემდეგ რაც საგანგებო მდგომარეობა მოიხსნება ერთდროულად იქნება განხილული საკონსტიტუციო ცვლილებები და თანმდევი საარჩევნო ცვლილებები ანუ პოლიტიკური ნების არსებობის პირობებში ყველაფერი მოსწრებადია ზურაბ ჭიაბერაშვილი ოპტიმისტი ზურაბ ჭიაბერაშვილი რომელმაც მისაყვედრო რომ მე ვაკეს თურმე არ გავსდენილ ვარ მაგრამ გავსდენილ ვარ მე გარწმუნებთ წარმატებას გისურვებთ თქვენს ზურაბ ჭიაბერაშვილსაც მადლობა ვაკის პარკის ეხლა ვინც არის ყველას და მთლიან ქვეყნის მოსახლეობას ცხადია გავიმარჯვებთ COVID-19-ზე და არა მხოლოდ COVID-19-ზე მე ირაკლი დაბლიაშვილი ვარ ეს იყო პოლიტიკალაკი მომავალ კვირას შევხვდებით